ბატონო მიშა. შუადღე მშვიდობის გამარჯობა. როგორ ძანდებით? თავად? არა მიშას. მოედით. კარგი არა მოხოლ. ერთგულ მეგობრებო. არ შეგეშინეთ თავარია. წავსაჩი. პრინციპში ჩვენ რუბრიკაში არ გვეშინია უკვე. ნელა. ხო. რამდენი არიან მიახლოებით? დავთვალოთ მე ერთად. ესაი ნოა. ერთ-ერთი მთავარი გმირი ეს არის კომენდანტის საძე დაჯარიმებული 3000 ლარი. 3000 ლარიანი ნოა. ბატონო. სანქცირებული ნოას გარდა აქ კიდევ უამრავი ძაღლია. თითოეულ მათგანს საკუთარი მძიმე, ტრაგიკული და საბოლოოდ მაინც ბედნიერად დასრულებული ისტორია აქვს. ჰასკი არჩის გარდა ყველა ძაღლი მიშა კაჭკაჭიშვილმა ქუჩიდან აიყვანა. უმკურნალა და ახლა აქ ცხეთაში უზარმაზარ ტერიტორიაზე ბედნიერად ცხოვრობენ. აქ არის ძაღლი, რომელიც მკვდარი იყო და შეიძლება ეხა რაღაცა ის არის, ფიქრობთ რომ რაღაცა იმას ფანტასმაგურ რაღაცას ვამბობ, მაგრამ უნდა დამისა დაგვისაფლავებიან და კაცსა. ლაზარე ქვია. სახელებით საინტერესო აქვთ. აქ გაიცნობთ ლაზარეს, აკელას, ავლაბარას, ფლოკის, თომას და კიდევ უამრავ მიუსაფარ ძაღლს თუ კატას. აი ეს ძაღლი სახეზე იარებით ფლოკია. სიმსივნეს უკვე დიდი ხანია ებრძვის. 16 ოპერაციას საქართველოში, ერთი კი გერმანიაში ჩაუტარდა. მიშას წყალობით გადარჩა. წელიწადში ერთხელ უწევს ქიმია და სამწუხაროდ ვერანაირ თქვათ. ერთადერთი ფრონტლაინის სპრეის დასმა არის შესაძლებელი. სხვა თქვათ ნექსგარდი დამცავი თქვათ რამე არ შეიძლება მისთვის. ეს იყო ბრმა. ერთმა ძალიან კარგმა ახალგაზრდამ ბეწმა გაუკეთა ოპერაცია და პრეპარატებით დიდი ხანი ყინულობის შემდეგ ეხა ჩვეულებრივად ხედავს აბსოლუტური 100%-იანი ხედავობა. ნაწილი ეზოში ცხოვრობს. ქვეშაგებით და გამათბობლებით სამტრის სუსხი არაწუხებთ. ნაწილი სახლშია. ეს არის ლეგენდა, გრეიშონ ჩიკი, ჩემი ბიჭი. ესენი ახლები არიან ეს ორი პატარა. გრეიშონის ლეგენდა რაზეა? გრეიშონის ლეგენდა მის თქვენ მისი მდგომარეობა არ გინახავთ? ლეგენდარული გრეისონი თავის დროზე ასეთ მდგომარეობაში იპოვა. ახლა კარგად არის. ორი წელია მიშასთან ცხოვრობს და უკვე ასაკში მყოფი თავს ბედნიერად გრძნობს. ეს ზაღლები თავის დროზე დატოვეს ქუჩებში, მაგისტრალებზე, თოვლში თუ ტალახში. აქ არიან მეტისებიც და ეგრეთ წოდებული ჯიშიანი ზაღლებიც. ზაღლებთან ერთად გვერდით ოთახში ათობით კატა ცხოვრობს. მათ შორის ჭირგა დატანილებიც არიან. ამ ლეკვების ისტორია კი ალბათ ბევრმა თქვენგანმა უკვე იცის. დედა ძაღლის სამი ლეკვით მიშა კაჭკაჭიშვილმა სენაკიდან წამოიყვანა. თუმცა მათი უკვე ბედნიერი ისტორია საკმაოდ ტრაგიკულად დაიწყო. ტელეფონზე მეკენია პატარა წერტილის ფოტო დედას მოაშორეს ბავშვებმა და მე სადაც ქუჩაში დავიდეს და მე ჩემ ოთახში მყავდა. შემთხვევით გავიგე რომ მას ყავდა დაძმა და დავიწყე მათი ძებნა. აღმოჩნდა რომ ისინი იყვნენ სენაკში სადღაც აყინულები სიცივეში. ის მოკვდა. გადაარჩინა სამი თავისი დაძმები და დედა. დიდი ხანი არაა რაც მცხეთაში ეს სახლი იყიდა. იყიდა ძაღლებისთვის, რადგან თბილისში 600 კვადრატულ ეზოში ვეღარ ატევდა. დაახლოებით 103 ძაღლი ჰყავს. ნაწილი აქ. ჭირი დაავადებულები კი მეორე თავშესაფარში. კეთილსაქმეს მიუსაფარი ძაღლებისთვის სრულიად უსასყიდლო დაკეთებს. ამ ყველაფერს კი თან უდიდესი სტრესი ახლავს. იბრძვის, მათთან ერთად ცდილობს და აკეთებს ყველაფერს, რაც მასზეა დამოკიდებული. თუმცა უსაზღვრო ძალისხმევის მიუხედავად, ზოგჯერ უძლურია. მოედოთ ეს ნერვიული ფორმა, რაღაცა საშინელი ჭირის ფორმა და ჩვეულებრივი სასაკლაო მქონდა, რასაც ქვია. ამას ხო უყურებ ხო ეს განგრევს, განადგურებს, მაგრამ იცით რა არის, გადარჩენილის რაოდენობა იმდენად ჭარბობს გარდათვლის, რომ ცდილობ ყოველთვის, ცდილობ, რომ იქნება აი ბოლო მომენტამდე იქნება გადარჩენ. არც სტამალი არ შველის, არც ვეჭი არ შველის, შველის სიყვარული რა. თუ დარწმუნდა რომ უნდა დარჩეს, დარჩება.
ამბობს, რომ ქვეყანაში ვეტერინარია ნაწილმა ბიზნესად აქცია. ისედაც მძიმე სოციალური მდგომარეობის ფონზე მიუსაფარი ცხოველების დახმარება რთულ საქმედ იქცა. ჭირის ტესტი, ენტერიტის ტესტი და სამი ტესტი რო გაუკეთო, უკვე 150 ლარი. მე გადასხმა რამოდ რაღაცა 350-250 ლარში ვისა დღეს ჯიბეში. ამ ვითარების მიუხედავად ძაღლებს, რომლებზეც პასუხისმგებლობა აიღო, უმაღლესი ხარისხის საკვებს აჭმევს. უტარებს ყველა საჭირო პროცედურას და ამბობს, რომ მისი შემოსავლის 95% სწორედ მათ ხმარდება. მიუსაფარ ცხოველებზე უზომოდ შეყვარებული, კეთილი ადამიანის ისტორია თავის დროზე მოულოდნელად დაიწყო. არაფერი, ერთ დღესაც იძინებ, იღვიძებ და მაგთ ყველაზე. რო არ შევიდე დედალებში. რო გადაარჩინე? ამას ჩვენ არ წყვეთ. ეს სადღაც გადაწყვიტეს, რომ ვიღაცა თქვა, მიშა იქნება, თქვენ იქნებით, ნებისმიერი იქნება, რომ ეს ამანმა აკეთა. ადამიანებისგან განსხვავებით მადლიერებას გადარჩენილი ცხოველებისგან გრძნობს. ზოგი კავკასიური ნაგაზია, ზოგი ასაკომანია. ერთი შემთხვევაც არ ყოფილა, რო თქვა. საკვები გამოაცალიან და გიზ არა გააჩნია როგორ უდგებიან ყველა შენ თუ ამას გული დააკეთებ იმას როგორც მართლა აკეთებ მაშინ ისიც გზნობს და გამურიცხული არა აი ესე თქვენ ნახეთ სამი პატარა დედა ნუ ინსტინქტია ხო შვილს გამური არ არსებობს რომ როგორ ცელობას არ ქონია რომ ან დაეღრინოს ან ეკმინოს შევდი პირველივე დღიდან აი ნახე არ მყავ ეს მისი მორიგი კეთილი საქმეა კეთილი ადამიანების დახმარებით სულ მალე მიუსაფარ ცხოველებს კეთილმოწყობილ თავშესაფარს აჩუქებს. ეს თავშესაფარი მინაკითხავთ, რომ აი ფაქტიურად დასრულებულია რაღაცა მხოლოდ მცირედი არის დარჩენილი დარჩა შემინოა. უკვე გაკეთებულია ყველაფერი გაკეთებულია, გათბობა, გაგრილება, სისტემები ყველაფერი აწყობილია, ვოლიერები აკეთებია. ყველაფერი გაკეთებულია, დარჩა უბრალოდ რაღაცა რომელიც თქვა ამ ეტაპზე თქვა ის თანხები არ მაქვს რომელიც დავასრულო ნოემბერში უნდა გასრულებული და არაუშო სამომავლოდ კიდევ უფრო დიდი გეგმები აქვს უნდა ცხოველთა კეთილდღეობის პარტია შექმნას პოლიტიკისგან შორსა ამასაც მხოლოდ იმიტომ გააკეთებს რომ სახელმწიფო ცხოველების დაცვა კანონმდებლობით მოსთხოვოს ეს მიშა კაჭკაჭიშვილია მიტოვებული ცხოველების ერთგული მეგობარი ჩვენს დაუმეგობრდით და შევთანხმდით რომ აკის პარკის მომდევნო ეპიზოდებში მიუსაფარ ძაღლებსა თუ კატებზე ისტორიებს კიდევ არაერთხელ მოგიყვებით.